რუსუდან ხოფერია. დაიბადა 1972 წელს ქალაქ თბილისში. 9 წლიდან ვარჯიშობს ბატუტზე. Პირველი მწვრთნელები თენგიზ ხუდაევი, ზაქარია სულაშვილი. საბჭოთა კავშირის მეცხრე სპარტაკიადის გამარჯვებული. 13 წლის ასაკში. საბჭოთა კავშირის თასისა და ჩემპიონატის მრავალგზის გამარჯვებული. ევროპის 4-გზის ჩემპიონი, სოფლიოს 3-გზის ჩემპიონი, სუპერთასის 2-გზის მფლობელი. 17 წელი იყო მსოფლიოს რეკორდსმენი. Ღირსების ორდენის კავალერი. Ამჟამად საერთაშორისო კატეგორიის მსაჯი. საქართველოს ტანვარჯიშის სახეობათა ეროვნული ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი. ჰყავს ვაჟი. Შვიდი წელი არ მევარჯიშია. Ნამდვილად გამიჭირდა. Ne imtoro batutis specifika ძალიან ბევრ ნიუანსებს მოითხოვს, კოორდინაციას, ფეხების სიმძლავრეს, ამიტომ ჩემთვის ძალიან რთული იყო დღევანდელი დღე. Მაგრამ ზოგიჭირი მარგებელია თქვენი სწრალობით. Დღეს მე დავინახე რომ რა აუცილებელია ყოველდღიური ვარჯიში, მიუხედავად იმისა რომ ჯანმრთელი ცხოვრების წესით ვცხოვრობ, მაინც ასე თუ ისე ყოველდღიურად როცა დრო მექნება, შეძლების დაგვარად ვეცდები რომ ცოტა პატარათი წავევარჯიშო ხოლმე. აქეთ ჩემი პატარა ნათლული მიზის, რომელსაც ძალიან უყვარს ბატუტი და მე და ანიტა ერთად ვივლით ხოლმე ბატუტზე. ოჯახში ვიყავით მე და ჩემი და შესაბამისად დედმამამ. ჩემი და ჩემზე 3 წელი არის უფროსი და ძალიან მოუსვენარი ბავშვი იყო. სახში რო ვერაჩერებდნენ, მიიყვანეს სპორტული ტანვარჯიშის სექციაში. შესაბამისად მეც მომინდა სპორტული ტანვარჯიშის სიარული. მაგრამ რატომღაც ერთ-ერთ დღე რომ მივედი და ცოტა სიმკაცრე არ მომეწონა, დავანებე თავი. მერე ჩემი და გადმოვიდა სპორტული აკრობატიკის სექციაში. იქაც მომინდა სიარული. ყველას ხელს უშლიდი, ყველას. Და სუმაგდებდნენ დარბაზიდან. გაიყვანეთ ეს ბავშვი, გვიშლის ხელს. ესე მერე ზედმეტ სახელიც კი შემარქვეს ჭრიჭინა. Რო ვერავინ ვერ დამიმორჩილა. Მერე მოხდა ისე რომ ბატუტი ყველა ბავშვს უყვარს. Და ესე თამაშით რამოდენიმეჯერ რო ავედი ბატუტზე და ცოტა ისეთი რაღაცები გავაკეთე, ჩემში მწვრთნელმა დაინახა რაღაცა მონაცემები. Რო ბატუტზე ავიდა და ხტუნო ვარო დაიწყდა, რო არ ჩამოვარდა. Მწვრთნელმა თქვა მაშინ ბატუტის მწვრთნელმა თენგიზ ხუდაევი იყო რომ ეს კაი გოგოა და მაგრა გაკაჩავს უთხრა. შენი ჭირიმი ატარეო რა. კარგი მეუთხარ რა ხან შენი იყო რა. მე ისეთი мама ვარ რომ შვილს არ მინდა დაუკარგო ის მონაცემი რაც აქვს. ამიტომ ასე გადავწყვიტე და წავედა და შემდეგ რასაც მიაღწია ეს ყველამ კარგად იცის ჩემზე უკეთესად. დედას დავყავდი დარბაში. ყოველთვის მიმყვებოდა მომყვებოდა და რუსეთის მასშტაბით мама დამყვებოდა. მოგიყვებით კიევის ერთ პატარა ეპიზოდს. სპარტაკია და მოიწყება ხალხი და ფინალშია ეს და მე და ეს სასადილოს შევედ და ჩაიდავლეთ და მეუბნები ხო არ გეშინია мама მეთქი. მაგათი შინოდეს мама ვთო მე სულ არ მეშინია. და მე კიდე სიხარული წევლები მომდიოდა. და როცა სპარტაკია და დაიწყო შესანიშნავი შედეგი აჩვენა და პირველი ადგილი დაიკავა. ცხარე წევლები მომდიოდა. იგივე ამბავი მომივიდა როცა მოსკოვში დომოდედოვში დახტო როცა ამერიკიდან ჩამოვიდა 3 ოქროს მედალი და ხო აი ასე გავიარეთ ჩვენ და ასე ცხოვრობთ ოქროს მედალში მე ისეთ პატარა ასაკში გავხდი მსოფლიო ჩემპიონი 15 წელს ასაკში რომ მოკვე ყველა ჩემგან ელოდებოდა მხოლოდ და მხოლოდ ოქროს მედლებს და ვერცხლის მედალი და ბრინჯაოს მედალი უკვე რაღაცა არ მოწონდათ და ხშირად ყოფილა ესეთი მომენტები, რომ გაზეთებში ცოტა არ იყოს მაკრიკიტიკებდნენ, რომ აი რუსუდან ხოფერი რომელიც მსოფლიო ჩემპიონი იყო, მომავალ წელს ევროპის ჩემპიონატს დაიკავა მეორე ადგილი და უშოთ ესე. ხო, ერთი უნდა გავიხსენო მე ძალიან საინტერესო მომენტი. კერძოდ რა. მსოფლიო რომ მოიგო ამან. მე აქ საბჭოთა კავშირში ჩატარდა იუნიორთა განახალგაზრდა და იუნიორთა ჩემპიონატი. ხო და კიდე თუ არა სპორტ კომიტეტმა მეც ხოფერი უნდა მიიღოს მონაწილეობა. ეხლა იანგარში თქვენ როგორ საქმეა? მსოფლიო ჩემპიონი ქალთა შორის იუნიორებში ბავშვებში გამოდის და შემთხვევით რომ წააგოს სამი სადგელი და თავი გამოყოს ამან თქვა რა თქვია წავობო.
ექვს შვიდი ქულით მოუგებთ გუგეშინია მამაო და პირველი ადგილი დაიკავა. ეს იყო ვორონეში. ვორონეში. ეს იყო ეს. არ დამავიწყდება რა, ასე ფსიქოლოგიურად ასე ძლიერად მოიჭიდა. თავის თავში იყო აბსოლუტურად დარწმუნებული და ლაპარაკობდნენ კიდევაც რომ 24 წლამდე სანამ ეს 24 წლის არ გახდა ბუს ვერ უფრენს ამასო. თენგის ხუდოვი იცლებდა პირად მწვრთნელად, მაგრამ ზაურსულაშვილი ასევე გვავარჯიშებდა მთლიან ნაკრებ გუნდს, როგორც დამხმარე მწვრთნელი. 98 წლიდან ოფიციალურად უკვე მე ვარ ჩემი პირადი მწვრთნელი გახდა ზაურსულაშვილი. მის ხელში მაქ მოგებული მსოფლიოს ჩემპიონატიც, ევროპის ჩემპიონატიც, ასევე მსოფლიოს თასები, რეკორდებიც დამყარებული და თვითონ მარტო როგორც მწვრთნელზე არ მინდა ვილაპარაკო, მინდა როგორც პიროვნებაზე ვილაპარაკო. ჩვენ ძალიან დიდი გზა გვაქვს გამოვლილი ერთად. მე მისი აი როგორ ახსნა, შეიძლება ჩემო ოჯახის წევრებმა არ იცოდნენ ბევრი ჩემი ისეთი სიტუაცია და ამბავი, რაც ჩემო მწვრთნელმა ზაურსულაშვილმა ეცის. მამაც იყო ჩვენთვის მწვრთნელიც იყო, მეგობარიც იყო, ძმაც იყო, ყველა სპორტსმენისთვის და დღემდეც ესეა. ჭირია თუ ხინია ყველა სპორტსმენის გვერდზე დგას ყოველთვის, არა მარტო ჩემ გვერდზე. დიდი მადლობა მას. დიდი წვლილი მიუძღვის მას იმაში, რომ მე დღეს საქართველოსში ვარ და არ წავედი მე საქართველოდან. დღემდე მის გვერდზე ვარ და დღესაც ერთ საქმეს მომსახურებით. მისი ბიოგრაფიიდან განსაკუთრებით აღსანიშნავია ის, რომ მან ძალიან ადრეულ ასაკში მიაღწია ძალიან დიდ ტიტულებს. 13 წლისა იგი, რომელიც ყველაზე პატარა იყო, შეიძლება ითქვას ხალხთა სპარტაკიადაზე საბჭოთა კავშირის, გახდა აბსოლუტური ჩემპიონი 13 წლის. ხოლო 15 წლის იგი უკვე მსოფლიოს აბსოლუტური ჩემპიონი ხდება 88 წელს ამერიკის ქალაქ ბირმინგემში. როგორც ინდივიდუალურ, ისე სინქრონულ და გუნდურ ჩათვლაში. აღსანიშნავია, რომ მისი აი 15 წლის ასაკში, უკვე ადრეულ ასაკში შესრულებული ვარჯიშები, რომლებიც ეხლაც იშვიათად სრულდება საერთაშორისო არენაზე. 17 წლის განმავლობაში მისი რეკორდი ვარჯიშის სირთულეში იდგა შეურყევლად, მხოლოდ ერთხელ იქნა მოხსნილი რუსი კარავაევას მიერ და მეორე შეჯიბრზე უკვე რუსუდანმა გადაასრო და გაიმეორა ეს შეჯიბრი. ხოლო რუსუდანის სპორტული კარიერის დამთავრების მერე უკვე მოხდა ისე, რომ მისი რეკორდი გაიმეორეს და გაუმჯობესეს. მას ყველა ტიტული აქვს აბსოლუტურად, რაც შეიძლება ბატუძე მოიპოვო, მხოლოდ ოლიმპიური მედლის გარდა. 2000 წელს შევიდა ოლიმპიურ ოჯახში ბატუძე ხტომები, მოგეხსენებათ, მანამდე რო ყოფილიყო ეს ოლიმპიური სახე, რუსუდანი, აი თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მინიმუმ 3ჯერ შესაძლებლობა ექნებოდა გამხდარიყო ოლიმპიური ჩემპიონი ან პრიზიორი მაინც. რუსი კო არის ძალიან კარგი ადამიანი. ჩვენ ვართ ძალიან კარგ მეგობრულ ურთიერთობაში. რუსი კო როცა ვარჯიშობდა, სულ უყურებდით, რომ მინდოდა, რომ აი ეტაპზე მეც ავსულიყავი, მაგის ტიტულებით მეც ქონოდა. როცა გავდივართ შეჯიბრზე, მივდივართ შეჯიბრზე და ვიცი, რომ რუსი კო იქნება ჩვენთან ერთად. უფრო ვარ თავისუფლად, ვიცი, რომ მომცემს თავის რჩევას და დამეხმარება ყველანაირად. ბატუძე იმიტომ შემოვედი, რომ პატარა რო ვიყავი უყურე რუსი კომასწავლების ხტომებს, ძალიან მომეწონა და იმის მერე მოვედი ამ სპორტზე 6 წლიდან დავდივარ და ვცდილობ, რომ ყველანაირი კაი შედეგი ვაჩვენო და ჩემასწავლებებს შრომა დაუფასო. მართალია მსოფლიო მაქვს მოგებული ახალგაზრდებში, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის, უეცდები, რომ უკეთეს შედეგი ვაჩვენო და დაწუნებული ვარ რუსი კომასწავლებსაც გაუხარდება. რუსი კო არის ძალიან კარგი მეგობარი, არაჩვეულებრივი პიროვნება, არაჩვეულებრივი სპორტსმენი, იცის გვერდში დგომა. ერთ ფაქტს გავიხსენებ, რამოდენიმე დღის უკან მქონდა დაბადების დღე და რუსი კო და ჩემო მეგობრებმა გადაწყვიტეს, რომ დამირეკეს, რომ გამოდიო და მეთხარი რა ხდება მეთქე და ჩქარა მოდიო და მეც გავედი და რესტორანში დამხვდე და შენი დაბადების დღესო აი ხლა აღნიშნავთო და ესეთი სიურპრიზების მოწყობაც უყვარს ხოლმე. ღმერთისგან და უფლისგან ყოფილიყოს დალოცული თავის შვილთან და თავის ოჯახთან ერთად. ეს არის ჩემი ოთახი. ეს ორი კალათა არის ჩემი სპორტული მოღვაწეობის მონაგარი. ჩემო ოთახმა ცოტა ცვლილება განიცადა და ამიტომ ნაწილი მედლები სადღაც არის გადანახული. ეს არის ჩემთვის ყველაზე უძირფესესი მედალი. ეს არის პირველი ჩემი მნიშვნელოვანი წარმატება, როდესაც მე ვიყავი 13 წლის და ხალხთა მეცხრე სპარტაკიადაზე.
დავიკავე პირველი ადგილი. Იყო ესეთი დებულება. Განურჩევლად იმისა, იყავი თუ არა ასაკით პატარა თუ დიდი, 86 წელს დაარდებოდა მსოფლიო ჩემპიონატი და აუცილებლად ჩემპიონი ღებულობდა მონაწილეობას მსოფლიო ჩემპიონატზე, სპარტაკიადის ჩემპიონი. Მაგრამ სამწუხაროდ, რადგანაც მე ვიყავი 14 წლის უკვე იმ პერიოდში, ასე თქვა, ჯერ პატარა მოესწრება და ისეთი სპორტსმენები, რომლებიც არიან უკვე 22, 23, 24 წლის, ისინი გაუშვა და ნუ ხოფერია კიდე ბევრ მსოფლიო ჩემპიონატს გაევლის და ბევრჯერ გაიმარჯვებს. ესე დამჩაგრეს 86 წელს. ეს არის საბჭოთა კავშირის თასების კოლექცია, მაშინ იმ დროს მედლებს არ გვაძლევდნენ, აგვაძლევდნენ ესეთ სამკერდე ნიშნებს. Ეს არის საბჭოთა კავშირის თასები და საბჭოთა კავშირის ჩემპიონატები და ეს საკმაოდ დიდ წარმატებად ითვლებოდა იმ პერიოდში. Ეს არის პორტუგალიის მედლები ევროპის ჩემპიონატის 87 წელს. 88 წელს სამი ოქროს მედალი მსოფლიო ჩემპიონატზე ამერიკაში. სამწუხაროდ მხოლოდ ორი მაქვს, არა, საბედნიეროდ, იმიტომ რომ ერთი წალი სპორტსა და ახალგაზრდობის სამინისტროს მუზეუმში კიდია, მესამე. ესეთი. Იყო ესეთი ფაქტი, საერთაშორისო ტურნირი ტარდებოდა ოდესაში, სადაც მე დამამყარე 1987 წელს მსოფლიო რეკორდი. Და რატომღაც, ნუ მსაჯების ზეწოლით, ძირითადად რუსი მსაჯები მსაჯობდნენ და დამაკავების მესამე ადგილი. Და იყო ამერიკიდან წარმომადგენელი ერთ-ერთი, რომელიც აჯილდოებდა სპორტსმენებს. Და პირველ ადგილზე ვისთვისაც უნდა გადაეცა თასი, მოვიდა და ეს თასი მესამე ადგილისთვის მე მომცა და ორგანიზატორებმა არა ეს პირველი ადგილის თასიაო და მე ვიცი პირველი ადგილი აქ მინდა იკავაო და ეს თასი მე მომცა. Ну მე სამწუხაროდ